სასტუმროს სიმპათიაში ახალგაზრდული ფორუმის ახალი პროექტის ახალგაზრდობა სამართლიანი არჩევნებისთვის პირველი სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება და ახალგაზრდა პოლიტიკოსების გათვითცნობიერება აღნიშნულ საკითხებში. ახალგაზრდობა სამართლიანი არჩევნებისთვის სამუშაო შეხვედრაში მონაწილეობას იღებდნენ პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები და ასევე საერთაშორისო რესპუბლიკური უნივერსიტეტის ინსტიტუტის წევრები. შეხვედრა მედისთვის დახურული იყო. ახალგაზრდები ერთობლივად ერთობლივი მუშაობით საბოლოოდ წარმოადგენთ ახალგაზრდების საერთო ხედვას ამ საკითხთან დაკავშირებით. ახალგაზრდობა სამართლიანი არჩევნებისთვის იმუშავებს ყველა იმ საკითხზე, რაც განხილულია დამუშავებული იქნება საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მომუშავე ჯგუფში. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების წინაპირობაა ყველა საარჩევნო სუბიექტისთვის თანაბარი და კონკურენტული საარჩევნო გარემოს შექმნა, რისთვისაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება 4 საბაზისო მიმართულებას, ესენია: საარჩევნო ადმინისტრაცია, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შეზღუდვა, საინფორმაციო ველის გათანაბრება და დაფინანსება.